შეიწვება, ბეკონი თან ცხიმით არის. და აჰა, აი დაიწყო უკვე. ხო, ცხიმით ხო, ბეკონი ცხიმით არის. კამა, ეს ყველაფერი გადნება და სოკოს იცი თვისება აქვს, რომ შეიწვავს, ხო? თოვლიც დაიწყო. იმედია რომ მთლად ეხლა ცეცხლს არ ჩაგვიქრობს. არა, ესე ჩვენ არ დაგვათოვლოს. მოკლედ ეხლა შევწვავ მეგობრებო და რო გადმოვანტრელებ გაჩვენებთ თვითონ ეს როგორი სიტუაციაა რა. ფერი უკვე მიიღო. თან თავისუფლება მივეცი, პატარა ძეხვები ვიყიდე. ზემოდან შეიძლება ჩავდე, ეს ძეხვი ისეაც იჭმება, მაგრამ შეპიჭკინებული ძეხვი თან ნაკვერჩალზე. ო, ჯარში იმდენი ძეხვი ვჭამე, რომ სიგრძე რო დავთვალე და წლებზე გადავამრავლე, აქედან გაწვდებოდა სადაც ბათუმამდე. რო გადაგება. იმის შემდეგ 400 კილომეტრი ძეხვი. ძეხვი შემძარდა. ნუ ჯარის ამბავია რა. რა ვჭამოთ? ან სწავლებები ან რაღაცა გინდა ნაწილში ხარ. ანუ საველეზე რა. რო ნაწილში კი კარგად გვაჭმენენ. საველეზე ძეხვი არის ჯარისკაცის მეგობარი. იაფი, იორღა და სწრაფი. სწრაფმოქმედი. და თან შებოლილი არც ფუჭდება. ნუ რა შეიძლება გაფუჭებულიც გვაქვს ნაჭამი. მაგას.